ერთიანი ეროვნული მოძრაობა განცხადებას ავრცელებს, რომlშიც ნათქვამია, რომ ყოველმს წინ საკუთარ თავს ერთიანი ეროვნული მოძრაობის ცენტრად მიიჩნევს პოლიტიკური ორგანიზაციის ყოველ სივრცეებში, ერთ პარტიაში უნდა იმუშაოს. განცხადებაში წერია, რომ gaugebaria რას ემსახურება პოლიტიკური ოფისის არსებობა, სადაც შეკრებილები თავს ერთიანი ეროვნული მოძრაობის ცენტრება დასაგებენ. შეგახსენებთ, მედიაში გავრცელდა ინფორმაცია, რომ ეროვნული მოძრაობის ყოფილი მთავმომარემ ნიკამელიამ ახალი ოფისი გახსნა, სადაც პარტიის წარმომადგენლებთან შეხვედრებს მართავს. ერთიანი ეროვნული მოძრაობის უმაღლესი ლეგიტიმაციით არჩეული თავმჯდომარე და არჩევნების შედეგات ჩამოყალიბებული მართლობი ტი ორგანოები ხავს. ყოლას აქვს უფლებახმდეს საკუთარი პოლიტიკური დღის წესრიგი და მოუკიდებლად თუ სხვა პოლიტიკური პარტიის შეمدგენლობაში. გაუგონარია თუ راسემსახურება პოლიტიკური ოფისის არსებობა, სადაც შეკრებილები თავზ ერთიანი ეროვნული მოძრაობის წევრება და საფაგებენ და ამავდროულად ესხმიან მას. პარტიას თბილისში მათ შორის ცენტრალურ უბნებში რამდენიმე ოფისი აქვს, სადაც ჩვენი თანაგუნდელები რუსული რეჟიმის ინარამ და გმუშაობენ და საქმმიანობენ. სეპარატიზმის მცდელობები აზიანებს პარტიის საუკეთესო ინტერესებს. სწორედ ამიტომ მოუწოდებთ ყოველს აღიარوندა შეეგუნ პირდაპირი და მაღალი ლეგიტიმაციით ჩატარებული არჩევნების შედეგები. ყოლა, ვინც საკუთარ თავს ერთიანი ეროვნული მოძრაობის წევრად მივიჩნევთ, ჩვენი პოლიტიკური ორგანიზაციის კუთვნილ სივრცეებში ერთ პარტიაში უნდა ვიმუშაოთ.